ნავიგატორი. თუ ჯაზის მოყვარული ხართ, კომუნიკატორი, წარმოგიდგენთ ახალ დისკს, რომელიც ცნობილი გერმანული ხმისჩამწერი ლეიბლის ECM Records-ის 2015 წლის პირველი რელიზია. საუბარია თანამედროვეობის ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული საქსოფონისტის, კრის პოტერის ალბომზე Imaginary Cities. სტუდიაში მუშაობისას კრის პოტერმა საკუთარი ბენდის Underground Quartet-ის წევრები მოიწვია, თუმცა ტრადიციულ შემადგენლობას სიმფონიური ორკესტრის მუსიკოსებიც დაუმატა. Imaginary Cities ავანგარდული ჯაზის, ელექტრონული მუსიკის, ევროპული კლასიკის, დასავლური და ინდური ხალხური ფოლკლორის სინთეზს წარმოადგენს. ამერიკულმა ჟურნალმა Don't Beat-მა კრის პოტერის ახალ ალბომს 2015 წლის ყველაზე ღირებული და მნიშვნელოვანი ჯაზური მოვლენა უწოდა. ემა უოტსონი, რომელიც მაყურებელმა ჰარი პოტერში შესრულებული ჰერმიონას როლიდან გაიცნო, დისნეის მიუზიკლში ურჩხული და ლამაზმანი მთავარ როლს შეასრულებს. ეს ანიმაცია ჩემი ბავშვობის ნაწილი იყო და ჩემთვის წარმოუდგენელი ბედნიერებაა ბელის შესრულება, განაცხადა მსახიობმა. ცნობილია, რომ ახალგაზრდა მსახიობი 2015 წელს კიდევ ორ პროექტში მიიღებს მონაწილეობას. ესენია ფილმის სახელწოდებით კოლონია, რომლის რეჟისორიც ფლორიან გალამბერგია, და მეორე ფილმის სახელწოდებაა Regression, მისი პრემიერა 2015 წლის 28 აგვისტოსაა დაგეგმილი. რაც შეეხება მიუზიკლს ურჩხული და ლამაზმანი, მისი რეჟისორი ბილ კოლდონი იქნება, რომელსაც გადაღებული აქვს ასევე მძაფ სიუჟეტიანი მელოდრამა სახელწოდებით ბინდი. ურჩხული და ლამაზმანი 1991 წელს გამოჩნდა ეკრანზე და მსოფლიო გაქირავებიდან $375 მილიონ მეტი დააგროვა. კომპანია Undead Labs-მა ზომბი ჰორორის ჟანრის თამაში State of Decay-ის განახლებული ვერსია დაანონსა. სიუჟეტის მიხედვით გეიმერი სიცოცხლისათვის აუცილებელ მედიკამენტებს, საკვებსა და აღჭურვილობას ეძებს, რომლებიც ლოკაციური რუკის სხვადასხვა წერტილშია დამალული. მისიის შესრულება კი მეტად რთულია, რადგან მოთამაშეს ზომბების ბრბოსთან დაპირისპირება და გზის გაკვლევა უხდება. კომპანია Undead Labs-ის თქმით, თამაშში გაუმჯობესებულია განათების, ტექსტურისა და ანიმაციის სეგმენტების ხარისხი. State of Decay Year 1 Survival Edition 2015 წლის აპრილში გამოვა, ისევე როგორც Windows-ის, ასევე Xbox 1-ისა და 360-ის კონსოლებისათვის. Комуникатори.